შეწვისა და დიზაინის სფეროში მოღვაწე ადგილობრივი და უცხოელი წარმომადგენლები ახლა თავიანთ ხელნაკეთ პროდუქციას ეთნოფესტ 2022-ზე წარადგენენ. სამხრეთ კავკასიაში კულტურისა და შემოქმედებითი ინდუსტრიის სფეროში ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური და მნიშვნელოვანი პლატფორმა, რომელიც თითოეული სტუმრისთვის ახალ ტურისტულ სანახაობას ქმნის. ეს არის წმინდა ევროპული ასე თქვა ხის ხრახნიანი სატეხი, ძალიან პოპულარული სარგებლობს, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ სუვენირია და გაკეთებულია ხის სხვადასხვა სახეობისგან და ძირითადად ის არის საინტერესო, რომ მე ამას ვაკეთებ შეშისაგან და წარმოების ნარჩენებისაგან, ცოცხალს ხეს არ ვჭრიდნე. ფუნქციაც გააჩნია ასევე ამას, რომ შეგიძლიათ თხილის გატეხოს. აი ამაში ვათავსებთ ამ იმას თხილს. აი ესე ხელს ვაფარებთ. აი ესე ადვილად წყდება ერთი გადი იმის. მარტივია. აი აბექს გადის თქვენი ნამუშევრები, იმიტომ რომ როცა ვუყურებ ახლა, აი წარმოუდგენელ ღვამაზია და ალბათ ძალიან შრომატევადი, ხო, ყველაფერთან ერთად. რა თქმა უნდა, ეს არის მინა დამუშავებული ორი ტექნიკით, ეს არის ძირთა ფიუზინგის ტექნიკაზე მუშაობ, ეს არის გამომდნარი მინა. მინა გადის რამოდენიმე ეტაპს დამუშავების, ეს არის მოჭრა, მოხატვა, ფერში დამუშავება და იდეაზე მუშაობა, რაც ყველაზე მთავარია, რომ ვცდილობ ყველაზე განსაკუთრებული და განსხვავებული გავაკეთო. ოღონდ უნდა იყოს ალბათ ქართული. წლებთან ერთად ეთნოფესტის მონაწილეთა რიცხვიც გაიზარდა. ახლა მხატვრული რეწვისა და დიზაინის თბილისის მეოთხე საერთაშორისო სამიტში 7 ქვეყანა მონაწილეობს. ფესტივალი გამორჩეულია იმითაც, რომ უნიკალური ხელნაკეთი ნივთების დათვალიერების გარდა სტუმრებს სხვადასხვა საინტერესო მასტერკლასებში მონაწილეობის შესაძლებლობაც აქვთ. ახლა თქვენ ხედავთ, თუ როგორ მზადდება მინის მძივები, რომელიც შემდეგ წარმოების კიდევ რამდენიმე ეტაპს გადის. ძირითადად ნაძვის ხის დეკორაციებზე ვმუშაობთ და ფესტივალის სტუმრებს ახლა ჩვენს შემოქმედებას ვუზიარებთ. ჩეხეთში საახალწლო ორნამენტებს ძალიან დიდი ისტორია აქვს. ჩვენ კი ერთადერთი კომპანია ვართ, რომელმაც ეს ტრადიცია შემოინახა. ჩვენ წარმოგიდგენთ ტრადიციულ უკრაინულ ბორშს, გობის თევზით, რომელსაც მიკოლაევში ვამზადებთ. ეს თევზი ჩვენი მდინარე სანაპიროზე მოდის და ჩვენი მეზღვაურების მთავარი კერძია. ბორშს ხორცის გარეშე ვხარშავთ, ვუმატებთ კარტოფილს, მწვანილს, ტომატ პასტას, სტაფილოს, პილპილს და ბოსტნეულს. სულ ბოლოს კი კარგად შემწვარ მდინარის გობს, რომელიც ბორშს განუმეორებელ გემოსა და არომატს მატებს. ძალიან გვიხარია, რომ ამ ფესტივალის მონაწილეები ვართ და იმედი გვაქვს, რომ უკრაინაში თქვენს დაბატიჟებას ძალიან მალე შევძლებთ. მოდით, ხინკალი ქართველმა გააკეთოს და ბორში უკრაინელმა. იმიტომ რომ მე არ ვიცი რას აკეთებენ, მაგრამ ეს არის ჯადოქრობა ჩვეულებრივი. ეთნოფესტივალი, რომელიც სამი დღის განმავლობაში ერთ სივრცეში თავს უყრის შემოქმედებითი ინდუსტრიის წარმომადგენლებს, ასევე დარგში ჩართული ხელოვანების ექსპოს, ტრენინგებს, საჯარო ლექციებსა და ბიზნეს შეხვედრებსაც აერთიანებს. პირველი მიზანი არის, რომ ოსტატებმა არამხოლოდ წარმოადგინონ თავიანთი შექმნილი პროდუქცია ამ წლების განმავლობაში, არამედ მათ მიიღონ ცოდნა, თუ რას მოიცავს დიზაინის განვითარების საფუძვლები დასავლეთის ევროპის ქვეყნებში, როგორი პროდუქცია უნდა შეიქმნას იმისათვის, რომ იყოს გაყიდვადი. ღონისძიების დასასრულს ორგანიზატორებმა კონკურსის წლის საუკეთესო სტენდის ფარგლებში მონაწილეების სხვადასხვა ნომინაციებშიც გამოავლინეს. ეთნოფესტი 2022-ის გამარჯვებული კი ქეთი ნოზაძე გახდა. არსად არაფერი არ მომიგი, არსად არ გამიმარჯვე და რაღაცნაირად მოლოდინი გამარჯვების ვერ გეტყვით რა მქონდა, მაგრამ ისე გამიხარდა, ვერც დავმალე ემოცია და მეტყობოდა კიდეც ალბათ. ახლობი წელიწად ნახევარია, რაც არქიტექტურულ მოდელებზე ვმუშაობ. აქ წარმოადგენილი მაქვს ძველი თბილისიდან, ბათუმიდან სხვადასხვა მოდელები და ვცდილობ გავაცოცხლო ეს ქართული არქიტექტურის ისეთი დეტალები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ლამაზია ჩემი აზრით და რაც მინდა რომ ასევე შენარჩუნდეს.
ეთნოფესტი 2016 წელს ხელოვნების საერთაშორისო ცენტრის მიერ ევროკავშირის პროექტის ფარგლებში დაარსდა, რომელიც მსგავს საერთაშორისო გამოფენებს შორის დამსახურებულ ადგილს იკავებს. მისი მიზანი შემოქმედებით ინდუსტრიაში მოღვაწე ხელოვანთა პოპულარიზაცია და ადგილობრივ თუ საერთაშორისო ბაზარზე ტრადიციული რეწვის ნაწარმის ცნობადობის გაზრდა. ეთნოფესტი სტუმრებსა და მონაწილეებს ზუსტად 2 წლით ემშვიდობება. Მადლობა გვანცა ფიცხელაურ სამ სიუჟეტის ნახვის შემდეგ ძალიან ვინანე რომ ეთნოფესტი 2022-ზე არ წავედი. ვიფიქრე 23-ში წავალთქო და ახლა გავიგე რომ 24-ში იქნებათ. 24-ში აუცილებლად მოვინახულებ, იმიტომ რომ ნამდვილად ღირს აი ამ ნამუშევრების ნახვა, რომელშიც დიდი შრომა და სიყვარულია ჩადებული.